გიბართ? აი ასე ადიოდნენ დაღლილი. ასე არის დაცემისთვის. თქვა? მთიანად. აი ეს ბევრი არის. სანამ ვლოგის ყურებას გააგრძელებთ მეგობრებო, ერთი თხოვნა მაქვს თქვენთან, რომელიც ერთ წუთსაც არ წაგართმევთ. მოკლედ, გადმოხვალთ ლინკზე, რომელიც აღწერაში პირველივე იქნება, ლეისის საიტია, გაივლით ავტორიზაციას, დააწვებით აი აქ, შემდეგ თქვენი Facebook-ის ლოგინი და პაროლი. და ლოგინი და პაროლის შეყვანის შემდეგ დააჭირეთ ლოგინს. შემდეგ აღმოჩნდებით აი ასეთ გვერდზე, სადაც უნდა მიაჭიროთ გალერეაში დაბრუნებას და გალერეაში დაბრუნების შემდეგ აი აქ არის ელე ადამსის ფოტო, მოკლედ იგივე ელენესი, მიიტანეთ მაუსი ფოტოსთან და გამოჩნდება ლაიქის პატარა ღილაკი და აი ამ ღილაკს წყვიტეთ, ყველას ძალიან გთხოვთ, ვინც შემისრულებთ, ძალიან დიდი მადლობა. ეხლა კი ჩართეთ ვლოგი. მეგობრებო, გამარჯობა, დღეს მივდივართ აბასთუმანში ორდღიან ექსკურსიაზე. ეი. გაიგდო. ხო და რავი, კაი ვიდეო გამოვა. მე ვჭამე და მერე დავიწყებ ვიდეოს გადაღება. გორში ვართ, გორში სმართან, Dunkin' Donuts-ი და Wendy's-ი და რაღაცეები და დავიძარით ეხა და საინტერესო მომენტებიდან დაგიბრუნდებით. მურავს ვითამაშებთ მე დანიკა ცოტა ხანში. კემერ. კემერ. ქებაბი? კემერ, კემერ. ქებაბ რე მოვერი მაქვს. არა შემენეგეს, ე. შემენეს. კემერ. კაი რა კემერ. კემერ. და აი მოკლედ გავჩერდით, აი აქ ცოტა ხნით შესვენება ავიღეთ, სიგარეტს მოვსწევთ. ხო და მერე გავაგრძელებთ გზას და მივდივართ ისევ აბასთუმანში, კი. კემერ. ეს დაბარა გაშემერე. გაფიცები. ასე ხო რა. წავედით, დავჯექით. დავიყურე. ჩემი ბანკა. წაწრუპი ვინ გამიჯიბა? ჩვენ მივდივართ აბასთუმანში. კინო! მოდი ბიჭო! ჩვენ ეხა ჩუ მე ვიტყვი. თქვი, გაგიცები, მიდი. გალოცვის დამფუძნებელი ვარ, ასე რომ ხალხს ლოცავ. ანუ მე ვარ სხვანაირად რა, მე ეს მიმდევარია. მე სუფთა ჩისტი და მე არ მინდა. დაგლოცავ! ხალხო! დაგლოცავ. გადაიღე შეჩემა. გალოცვილი! ეხა ვართ, სად ვართ? მეც არ ვიცი. აწყურის ციხეში. აწყურის ციხეში ავდივართ ეხა. ელო. რავი, ყველაზე მეტად ეგ სიტყვა მომესმა და საბოლოოდ მე აქ ჩვენები არ არიან. აქ გაგვხვდებიან ეხა, კაი ხალხი არიან და სულ ქემერ უნდა ვაძახებინათ. ქემერ! აი შე ბერეს. ქემერ, ქემერ. ეს და ბე ციხე. ჩამოგიყალიბეთ აზრი? არ ჩამოაყალიბა, აი აგვიხსნე. ოკეი, ხალხო, ესე იგი, აი კოშკზე გვინდა ასვლა და რა შვები ძმა? აი მოდივართ, ჩავიჩერთ. ახვედი? აა, შენი ქვა ჩამოვა. ბიჭო, რაღაცა. ჩამოდით რა, გეხვეწებით რა. მეხვეწები. It's my time. დავასქრეთ და ჩამოვედით, თუ კინო. რას გვეტყვი ძმა? რავი, ფეხსაცმელს იცვლი და არ გამოაჩინე. არა, არა. აი ხო, რამდენი ბალახებია, საიზღარი ბალახებია, ყველაფერი ფეხსაცმელში გვეყრება. ეს იყო გადამღები. პირველი ვიდეო გადაიღო ამ. ოკეი, ტელეფონმა გაჭედა წეღან. იქიდან ჩამოვედით იმ ციხიდან და ეხლა უკვე მონასტერში ვართ და ჩემთან ვართ. მარიამი. ვართ გოგო. აა ეს არის? უი. აი. ზარზმის მონასტერში ვართ. ხო და შევალთ ეხლა ამასაც ვნახავთ როგორც ჩანს რეკონსტრუქციას უტარებენ. თემარ! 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 Hoş geldin. ისა. ეშემერე ზენ? So, პეკე. კი, აგერ არის ძმა, აი. ზებერე ზენ? კი. ამასე. ზებერე. აი იქ ვიყავით ხალხო, აი მოიცა, აი იქ. აი ეგერ ვიყავით. აი გეიხედე გეიხედე. ოპალა. აქ შეიძლება შესვლა? რაღაცა კარისკენ მიკიჩე. წავედით. აა ხო, იქით ის არ არის. ეს ლაზერია, იცი, ცილმავს. მართლა. იმედია, ჩემი ბედის რო ვიცი, ლურსმანი არ შემერწობა. აი, ხალხო, ეხა განახებთ აწყურის ხატის აზრს. გავიგე ვერაფერი. ილაპარაკე აქ არ ხა რამხელა ტაძარი იყო, ხედავთ? აი ეს არის რა ვიცი, იმის რომ დაანგრიათ რო გითხრა. ხო. ოს ყოჩ. არასენ ფოტოს სენე. რა ენ რო ფოტო გავიგე. ან ფოტო გადავიღე. ესენ? არა და ვერც კი შეატყობ რომ არ არსებულია. კი. რო იქო ნანა და ვერც კი შეატყობ რომ არ არსებობს ეს რა. აი ადამიანი ლეგენდა. თავისი ენა აქვს. შენ ვისი ენა გაქვს? ამან ისე სხაზმა. ეხლა სად მივდივართ ე? ეხლა მივდივართ ზანზმაში. ზარზმაში. ზარზმაში, ძმა. ზარზმაში? მან აი მან კარტოფილი აქვთ მე მგონი, ხო? კარტოფილი სადაც გაგისწორდება ყველგან აქვს ძმა. კარტოფილი ხო არ იცით? ო, ცეცხლი მათხოვე რა. ცეცხლი მათხოვე რა ნიაშ. ცეცხლი? აა აგერ ქონია ცეცხლი ძმა. ე, რა გემრიელია. რაღაცა მაინტერესებს, ზოგადად გიგა სად არის რა? მაშინ წამოიდი. უგაიჩი. და კუთხე ხედე. ეს აქითა. მეტი არა? დაუქოქე, დაუქოქე. ო, განერვიულდა, დაანებე. ბიჭო, მას ცვეთში მაგრად იკმინება. არ კბენს რა. აუ, მე მყავდა და იკმინებოდა. მე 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 მოატრიალე აქით, აქით მოატრიალე. ნუ აკატავე იქ ბიჭო. რა ძმა მოიცა. ოკეი. ქებარ. რანაირი ოჟა აქვს ბიჭო სახე? იცი რა პატარებია თავიდან და დიდები იზრდება ესე. ჩვენ ვართ ეხა ზარზმის მონასტერში, უფრო სწორედ ვიყავით რა, გამოვედით. გიგა. ორი სიტყვა თქვა? შუბლზე მაკაცე. ეხლა ჩვენ დავბრუნდებით კი არა, წავალთ სახლში, სადაც დავრჩებით. პაზოს. მოკლედ, ეხლა ვიყავით ზარზმის მონასტერში და წავალთ ეხლა სახლში, სადაც ღამეს დავრჩებით, იქ საინტერესო კადრებით დაგიბრუნდებით. ხო და თქვენ მანამდე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და მეტი ლაიქები და მეტი ლაიქები და მეტი ვლოგები და That face. დავიღალეთ, ველოდებით, როდის წავალთ. მოვედით მოკლედ სადაც დავრჩებით ამ ღამ. დაიწყო. ხო და თქვენ გინდათ ხოლმე ჩემ ვიდეოში გამოჩენა. ეს არის ჩვენი სოფიკოს დედიკო. ოჰო, ეს არის ჩვენი ფანი. ეს არის სოფიკო. ეს დედიკო. აუ, ჩალთა დამრჩა! ჩალთა დამრჩა! ეს ყამი ე ბიჭო ნელა. ხამა კი გვაქვს. საქანელა აქით არის. ნელა მარი იქ ჩვენ ჯერ არის განკუთვნილი რაც აშვები გვაქვს. ქებარ ეს მერე უკვე ეს მერე შინაური ეს მერე ოკეი ეს თორე ეს რა აური ეხა აღარ მომაქცია. კაი. ცოტა ბნელდება, უკვე დაიწყება რაღაცები და რაღაც ვითამაშებთ, გავერთობით რაღაცეები და ნელ-ნელა სახალისო მომენტებით დაგიბრუნდებით, როგორიც იყო აი ამ ადამიანის საუბრები, ამის კითხვები, ამის ცხოველური ხმები. ძმა სკამია და ჩააკვეხე მაგ. ბიჭო, ვერ ვანდობ. რას ვერ? ვერაფერს. ეგეც რა. ბიჭო, წავაგე ხო? iPhone X-ა ბოლო ბოლო. ესე უნდა გაიცნო. ეს რა იყო? ყველამ თავისი საფირმო დააფიქსირა აქ და არა, არა, მარის საფირმო აქვს აი მრავალნაირი. იმერა შეასრულა უკვე კაცმა და ეხა აი ეწევა უკვე. ეს ბიჭო ვიდეოს გიღებს? რეძერ ამაზონზე ზანგი დაიდო, გემსახურება მთელი ცხოვრება იაფია თან. ოქტავო იფაში გატანენ და მიდი, ჰა. ლამაზიც არისო და ბარემ წამოწუქო და ყველაზე ხარ, აუ ბიჭო. აი მე დეჟავი აქ რაღაც ძალიან გაწიე კამერა აღარ არის. ნიკა მე ესე გადავიღე. ფოტო გადაგვიღეთ, ე! ლამაზიც არისო და ზევით იყურებიან, ხო ასეთ. ჩამოვარდა! ება, ღამის გართობებს ვიწყებთ, დალევას ძმას. აქ ცალკე კამანდა. მალაცი. მივხვდი ხო ტექნიკას ჩემ. ქე ვარ? ქე ვარ? ესე მერ? კი. ესე? კი. სენ? კი. აჰა. ლუკინომაც გვითხრა. რა თქვი? ხო. აქ ცალკე არიან ჯოკერს არა, აქ ცვავენ, იქ ჯოკერს თამაშობენ. არა, აქ ღორობანას ღორობანას თამაშობენ. აქეთ სანთებელას გაწვდიან. აუ, ჯიბე არ არის. ნიკუშ, აქედან გადმოიწიე რა. მოვალ ძმაო, ყველგან მოვალ. მე ხო მე არ მიმოწიე, სამი კარტი. მიდი, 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 მიდი. მიდი ჩამო. მოდი პირველი სამი კარტი ნახე აბა რა. აუ ბეზი მინდა რა. ვინ იგებს, ვინ აგებს? ბიჭები ვთამაშობთ. ე არ არის დაწყებული. აუ ეს ნახე რა ზმანზია ადექი. ზოლიანები. ჩვენი ჟაკაცია ბიჭო. არა, ჟაკეტზე ვღადაო მე, იმენა რუსულ ზმანზე რო ხარ. ადიდასი. აუ, რამდენი მიღებს ესე არასდროს ყოფილვარ. 1 2 3 4. მიდი. ჩემი აი, მე კიდე რამდენი სურვილი წავაგე და მე წავა ჭამა ხუთი. ნიკა. არა, 10, 10. შვიდი და შევჩვევს მე. მწარეა, ზატო, პატარა უფრო მწარეა. ექვსი და შევძახ. ყველაზე ნაღდი რა არის, იცი? უნდა გადაყლაპო. კაი. აი, სურვილი წავაგე ხალხო და უნდა ვჭამო ექვსი ცალი, აი ესეთი ძალიან მწარე წიწაკა რა. აუ ერთი მომე რა. ერთ წამ. ხო. ერთიანად ქენი, მიდი. ჯერ ერთი მომე ბიჭო. ხო, ხო. ნიკა. მიდი ნიკა, მიდი. ერთი მომაწ. შენ ამას შეძლებ. ღმერთმიცა ვარ რა მწარია, იცი? ერთ წყალი მინდა. მომე მე რა. არა, წყალი უარეს გიზამ. რძე უნდა ვაფშე ნაღდი უყურე? მომე რა. ცატო ყუთს ამახევს. მომე. ჰა. იცი რას გეტყვი? მოდი სულ შეგიმერავ. ერთი ხო ჭამე. მწარია ერთი პატარა მოკბი შენ. ამას გადაყლაპ, აუ. არ მეთქო, მე არ მithქო. ა. გადაყლაპე. ნიქსონ. ორი. აუ ეს რა? ქვეშენი ამომივიდა. ატარებს ნუ არჩე. აუ რა გინდა შენ წიწაკა ხო არის? ნიკა დაღეჭ. ნაცადე. აუ რძე არა გაუწყლე ნაწოჩები. სამი. ვარე რა და რძე არა გა. რძე. ყურიდან სისხლი წამომივა გელოვნებით. სოფო მე გადამიღე. რა ძალა აუ კაი ცოდო. ვაიმე ვერ გადავყლაპე. ეს სად გაჩნდა? არ ვიცი მაინტერესებს. ქონდა? ორი წელი დარჩა. ორი დარჩა. აუ კაი ცუდად არ გახდეს. ამის თავი მე ეს დაირჩო ჩემი. მე კიდე მეოთხე ჭამ ბიჭო. მეხუთეს. მაიცა. ატარებს რო არჩევს. მიდი. აუ ბიჭო გამიყვა. ხუთი, ბოლოა. გაღმენაპირებდა სარკმელი. აი ბოლოს. აი გვალი აიღე ბოლო. ო მე მაგრად მივასწრე. ეს ოღონდ გავღეჭავ. არ ღეჭავ. არ გაღეჭო. სახელმწიფო. ბიჭო რა არ გაღეჭო, იცი რა მწარეა? არ გაღეჭო. იცი რა მწარეა ბიჭო? მერცი ღმერთო. ვაიმე ბავშვს! ობლიმოს. ამის მერე ტორტი რო ვაჭამო ხო არ იყო? აბა ნიკა, აი რა მწარეა, ეგ მიყვარდი. უარეს გიზავს. მოკვდებ ვაიმე რაღა. პროტეინი უნდა ჭამოს კიდე. აი, ჩვენც გავღეჭეთ ბრატ. აი, სად ფეთქი გაქვთ? სად ფეთქი? უნდა ეს აი ეს მგონი თვალემდე სისხლი მომდის ეგ. დაგისვამდება გოგო გაცივდები. კიდე უნდა ჭამოს? ჩემი ბერე. აბა ნიკა ამას უნდა გაუძლო შენ ვაჟკაცურად. დაალაიქეთ ვიდეო. სწორედ. გამოიწერეთ. მოიცა ხო არ გათიშე? აჰა, 3-18 წუთია ხალხო, მწვავად ვწვავთ გშია. არ ვწვავთ ძმა. იცი თვითონ იწובה? არა. აბა რა თემაა? ეგ მე ძმა. მიწვავენ. ბიჭო, სხვები. მაშინ სხვები ჭამენ. თუ სხვები წვავენ, თუ არ გადაიხდი, სხვები ჭამენ. შენ მერე? ჭვამენ. ჭვამენ. ზემ. მოიცა არ ჩანხარ ბრატ. შემ. ეხა ჩანხარ, რა გინდა? ზესტენ მერემ. ამ კაცმაო მწვადი მინდაო რომ მალე შეიწვასო რა. ჟემ ბეზარ. ხო და ყველამ ერთად დავждეთ და ვჭამოთ. ესემ. როგორ? ესემ. ხო. თარგმანი არ არის? ამას არ გეტყვით ეს ჩვენ ვიცით მარტო. აქედან წამო კაცო. ოკეი, მეორე დღე გათენდა უკვე. რომელი საათია? სადღაც პირველი არის დაწყებული. ჩვენები უკვე ავტობუსში ზიან, ეხა წავალთ, ჩავჯდებით ჩვენც და მივდივართ ვარძიაში. ესენ. ქემერ. ოკეი, მეგობრებო, ესე იგი ვარძიაში ვართ უკვე აქეთ, ბილეთებს ვიყიდით, აი იქ უკან და მანამდე აქ ვიკრიბებით რაღაცა. იემ. ესტერელემ. ესემ. განძია. აა, ხო, აი აქ, აი აქით ჩანსო ვარძია, აუ არ ჩანს თო. არ ჩანს აქ. სენ. აი ზევით, წესით უნდა დაინახოთ. ხო, ბიჭო, ამას რა ქვია თავზე რომ აქვს? გვირგვინი. ყოილების გვირგვინი. ხო, გავარკე ისევ. აუ ეგ ახლა. პროსტა იმას ქონდა იმ ბზის, ხო? არა ბიჭო, დაფნის. დაფნის, ხო. მე 11 კლასელი ვარ, ლარად შევდივარ. რატო? რას ზე უნდა გადაიღო? რას იღებთ? აი ესე ძალიან ზევიდან არა ესე რა. ქებარ! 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 ესემ, ესემ შემდგენ არა. ესარამ გერო, ორამ, ორი რო, ორი რომ, ნორ, ორომ, ნორ ნორუმ. ნორ ნორომ, არ, ორომ, ორომ, ორომ. ხო, კაი, ხო. სადამ. კაი. წავედით? ესამ, ესამ მერემ. აა, კაი, მაშინ დაველოდოთ ჯერ და მერე. სერემ, სერემ, ზენ, ზენ. მოიც ჩამოგართო. ზენ, ზენ. აი ასე ადიოდნენ დაღლილი ასი არის დაცემისთვის. კარგია! ცოცხალი ჯაჭვი ხალხო. იგოლ! ო, მოიცა არ წავითე მე სათვალე არ მიკეთია. ბიჭო, ჯერ არ ჯერ. აი ეს ესეთი რაღაცეები არის ვარძიაში, მეც არ ვიცოდი. ზევიდან ჩამოვედით, ეხლა აქ აღმოვაჩენთ რაღაც შესასვლელი. გიგა არ შეიძლება შესვლა, აი ეს ქვა რო დაგეცეს რა. მოყევ შუაში რა ჩამოდო მოყევ. იმპერატორები. ვიცი, მანდ ვიყავ. აი აქ ხალხო აკეთებდნენ მანქანებს, უყურეთ. ია, მაგ ხო აზრი ხართ ქვევიდან რო ის შედის, რა ქვია, ხელოსანი და რაღაც. აი აქ შემოაყენებდნენ მანქანას ეგრევე და ქვევით იჩდებოდა ერთი ტიპი კლუჩებით და რაღაცა და აქ აკეთებდნენ მანქანებს. მაგარი ცოცხალი. ბიჭო, დაეშვი აბა ეგრევე თუ გაგწევს მა. პირდაპირ ავტობუსში ჩავალ. ახალოკამდე გამიყვან? უფლარად. ზემო ფონიჭარამდე? ნახალოვკაში მინდა ჯერ. აუ არა ბიჭო, ზემოში მაქვს საქმე პირდაპირ იქ მივდივარ. ბევრს უწვავს თორე გაგიყვანე. ბაზარი არა ძმა. ეგ მაგარი ნავარო ჩემი ცოცხია. ხო, 5-დან 0-ზეა. მართლა ბიჭო? ხო, წყალზე. ოკეი, ნენელა ყველაფერს ვათვალიერებთ. ეხლა გადავალთ. აი აქ ძალიან ბევრი გამოქვაბული სადაც არის მანდ რა და გიგილო. გამოქვაბული არ არის, გამოხრულია. გამოხრული არის, ქვაბებს ეძახიან. გემარ? განიალა. ეს ბერე. იე, იე. აქიდან რა მაგარი. ორ ოთახიანი ქონდა ვიღაცას. არა, ოთახია. ყა ორკარიანი ქონია შე. ეს არის ოთახნახევრიანი. წყალი როგორაა აქ დაგროვილი? მეტყობა ვიღაცამ მოაკითხა. განა ხო როგორაა დაგროვილი? აქედაც დამაგროვე. წამო აქეთ. ეს მეორე კარი. ბიჭო, აქ ორკარიანები არის, შეხედე? ანუ ეგრევე შედიხარ, გამოდიხარ. ეგ არის დასასვენებელი ოთახი. აუ, რა სიკრილეა. ე, ხო არ გადავა, აქეთ ნახე. ო მაგარი კაი ადგილი. განათებებიც არის რამე. აუ, რაღაც ჰორორ ფილმში მგონია თავი ჩემ. მაგარ კაი ადგილას ვართ რა. აუ, შეხედე, ძალიან მაგარ. შეხე, კინოთეატრში იმას ეძებ, ხო იცი, დარბაზს რო ეძებ, ეგ ბაზარი არა. ძალიან მაგარი ადგილი, რომელსაც ქალაქში ვერ აი აქ არის თამარ მეფის წყარო ხალხო, განახებთ. აი, ნელა. აი ხალხო, თამარ მეფის წყარო ხო? აი შეხედეთ რა ლამაზია უფრო. ძალიან მაგარი ადგილი. აქ რა თქმა უნდა. აი ამ ხიდს ძმაო მოსვლა რა, ესეთ ადგილებში მაგარი ადგილებია ძალიან. აუ შესვლა თუ არ შეიძლება. თან ძალიან გრილა. ხო, სიგრილე არის. ხო და ჭერია პროსტა დაბალი რა, აი იმენა თავი მიდევს. ეტყობა მაშინ არ იზრდებოდა ხალხი. ანუ აბა შემომხედეთ. გვირგვინი გაგიკეთე? უთხარი მაგათ რომ მე გვირგვინი გაგიკეთე? სოფოს დედიკომ გამიკეთე გვირგვინი, აი ეს გვირგვინი. მადლობა სოფოს დედიკოს, ყველამ დაუწეროთ კომენტარებში. ძალიან საინტერესო ადგილია ხალხო, აი ძალიან. აი ერთ ფიცა ვარ მომეცი. მომე ტელეფონი. აი ხალხო. რა ძალიან მაგარი, პროსტა ძალიან დაბალია რა. მოდი. საიქცა უნდა აუ, პროსტა რა მოკუზული ვდგავარ. აი ხალხო, აი ესეთი, აი ესე მოკუზული მივდივარ. ძალიან პატარა ისაა. აი წელი მეტკინა. ანუ გასასვლელების მაჩვენებლები არის მწვანეები და რაღაცა. აი მე წელი მეტკინა რა პატარა, აი აი გამაღლდა. გამაღლდა. როგორ არაფერი არაა ბიჭო ეს. ოპა, რამხელა ჭარი ღმერთს ფიცა ვარ შეხედეთ ხალხო. ე, ხმები დამღა, მე ქვემით იმასვება. ეი! აქ არის. თქვენ სად ხართ? რა იყო, კარგი. აუ, გამოქვაბულში ხმები ისმის რაღაც სასწაულად. აუ, რა ძალიან რაღაცა ოპი ადგილია იმენა. მეტი არა, მე კიდე კუზი ავიკიდე მე მგონი. მეც. ბაზარი დავკარგე. მე გასლილი გავდივარ. გამაღლდა მგონი, რაო მარიამ რა გინდა? ბევრი დარჩა? არ გავედით, всё. გვირაბის ბოლოს. გავედით, გავედით. აი ეს გვირაბი გამოვიარეთ ამ წამს და ვაგრძელებთ გზას. გამოვედით. გამოვედით. აი ესა ვისი მეკღა მანკლია ხა მაგის მეში. როგორ? მეკღა მანკლია მაგის. გამომავალში ლუბო იყო. ვაჟა შაველა. ვაჟა შაველა. ჩამოვედით უკვე, ჩამოვედით რა, ჩავდივართ, ავტობუსისკენ მივდივართ. ხო და ვაჟა შაველა უკან მოკლედ. მერე კიდევ ვაპირებთ სადმე წასვლას თუ всё? არა, ვაპირებთ ის. აა, კიდე ერთ ადგილზე გავივლით მგონი. ქვაბების ხევში თუ ქვათა. ქვაბების ხევში მივდივართ. ხო, ქვაბები უნდა წამოვიღოთ. სპილენძი თუა? არა ბიჭო, ის რო არის უჟანგავი, რა ქვია? ფუ უჟანგავს რა ქვია? ლატუნი არა. ლატუნი ხო, ლატუნი. ლატუნია ბიჭო. ლატუნის ქვაბები. ვაჟა შაველა. აუ, რა წვრილი გახდა? აუ, რამდენი სიარული მოგვიწევს შეხედეთ ჩემი. და ავტობუსები არის ეგერ. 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 აქ არის ცუდი კიბე. ცუდი. ვაჟა შაველამ გააკეთა ეს კიბე. იმენა, ჩაკუზული მივდივარ. ეს ბიჭო, ესე უნდა ჩამოხვიდე. გავედი. ვერ მოწვი. სინათლეს ხედავ. კვირების ბოლოს სინათლეა. იეს! იმან ჯაკეტა გამადა. ვაჟა შაველა, ვაჟა შაველა. ავტობუსისკენ ხერი, ხერი. ესე იგი. დღეს მოვდივართ ეხლა ვარჯიიდან. მომეც ტელეფონი გოში. იქიდან მოკიდე ეგრე. გოში. ესე იგი. მე და დიკა დებაგე ვიყავით ვარჯიაში. როგორც ხედავთ, ვარჯია აჩვენეს ჩვენ დიდმა პემპმა. ხო გახსოვს, ჩვენც ვეხმარებოდით. კი. ხო, ეს პატარა ქვები ამოგვყავდა. ხო და ჩვენ გვყავს ოდნავ მაღალი გიდი. დარბის ხოლმე დაკუსკუსებს იქ და აქ. ვაჟა შაველა. კიდე რას გვეტყვი? აი ტრანსგენდერებზე რას გვეტყვი? მაგა დედა ოკეი, მოკლედ ჩამოვედით აქ გოგიშვილს წასეჭიდავება. მობოჭა. ვაჟა შაველა. აი! არ ჩამ გადი ეხლა უცებ აქ. აა, ერთხელ ეს როგორია? ესეც უკე. ბიჭო! იე! ბიჭო! აღარ მე შე. ძილილა, რა ძილილა? მე რატო? გაჩ, მოდი, მოდი, მოდი. გაიძვრინე ფეხებს ქვეშ, გაიძვრინე. მოდი, აქედან მოდი. სათვალეს უკეთებს? ვაჟა შაველა. რა ისა? არ დავიგდე. გაუკეთე ერთხელაც, ერთხელაც. წინიდან რომ დავდგე კარგად ვაჟა შაველა. გაუკეთე. გაჩერდი და ახლო. ეხლა პირს შეგიკრავ. აუ, ვაჟა შაველა. და ბიჭო, აი არ იცი შენ კაი, წამოავედით შო. აი ესე ერთობა გოგიშვილი ძაღლთან. ხო და ეხა მივდივართ შემდეგ ლოკაციაზე, არ ვიცი სად. გიო, მოდი აქ. რას გეტყვი, როგორი ძაღლი იყო, ბრატ? ბიჭო. როგორ? სამჯერ ჩემპიონი ყოფილა, მაგრამ მაინც მოუგი, არა, ძმაო, პრობლემა. ნიკა. აქედან უნდა მოგანე. მოკლედ, შემდეგ ლოკაციაზე ვართ მეგობრებო. ხო და ასვლა, მაგრა გვეზარება. ჩვენი ავტობუსი ეგერ არის. პროსტა ეხა აქ იმიტომ ვართ, რომ ამოსული, რომ ამან თავანი უნდა ჩააბაროს ბუნებას. შენ არ უნდა ჩააბარო. მეც, ხო, დამავიწყდა. ხო და უცბად თავანს ჩავაბარებთ და ჩავალთ ისე ავტობუსში. ოკეი, მოკლედ ესე იგი, როგორი სიტუაცია შეიქმნა აქ ხალხო რა, ანუ ტუალეტი, ნუ კი ვიცით რა ფუნქციასაც ასრულებს და რისთვისაც არის, მაგრამ ანუ ფიზიკურად შესვლა ხო ვერ შეიძლებოდა. ხო და აი ესეთი რაღაც ანუ ფუნქცია კი ვიცით, მაგრამ ანუ ფიზიკურად ვერ შეხვალ რა, ანუ თავმოყვარეობის თემა, ანუ წინ გვხდება რაღაც დიდი აუ ბიჭო მე კაი. ის ხო გაქვთ ფილმი რეკორდი ნანახი, მდინარეს რო გადააცივეს, ნუ ცოტა პატარა ქვაა, მაგრამ მე ჩემმა სამჯერ დაამყარა ამ ჩემის ამ რეკორდს და. აუ, სად დაეცა დაინახე? დაანახე? კი. კიდე ერთი. აი ეგ რო ვერ გადავდო, აი ეს უნდა გადავადე სადაც. სავარაუდოდ გადავარდა, ხო? ხო, იმიტომ რომ აქ არ გამოჩენილა არსად ის. არა, თვეთში ძალიან შორს გავიშლე ცოტა. ნახე ეს. აბა ისმენ. ოთხი ცდიდან ერთი მაინც გადავაგდე, ასე რომ კმაყოფილი ვარ. აუ, როდის ჩამოვლენ ეხა ესენი? მშია. ჭამა მინდა. რა ხდება? ჭამა მინდა ორ-ოთხი. აქ ვინმე ხო არ ერთობა? მოკლედ, ესე ჩვენი შემდეგი ლოკაცია ავტობუსი აქ გავაჩერეთ, ავტობუსის უკან არ ვიცი ჩანს თუ არა, აი იქით რაღაც საჭმელები რაც ქონდა გადმოვიღეთ და წავიკიშკავებთ. დავლევთ ცოტას და წავალთ და აქეთ ძვერავს ეს. აუ, ესე თეთრი თურქი. აუ, მდინარე საკაი, აი ყველაზე ძალიან დამევასა, აუ კამერაში არ ჩანს, აღ ეს ხე ეფარება. კაი, აი იქით არის რაღაც კიბეების პონტშია მთა. ო, ვსო. აი ეს, აი ეს. ძალიან, ანუ შეიძლება ვიდეოში არ ჩანდეს ისე როგორიც არის, მაგრამ აი ძალიან ლამაზია ვაფშე, აი აქეთ ყველაფერი, აი იმენა რა დღეს რაც მოვიარეთ, ყველაფერი ძალიან ლამაზი იყო. ჩაგდე? აა დაუპიპინე ბებია შენსო უთხარით ამას ყველამ კომენტარებში. ოკეი, სერე! სერე! ზემ! ზენ! ოშემბერე? მიდი. გოს მენე. მიდი, მიდი, ხო, ეხა მე. ზემბე გერე. ამასაც ხალხო რო ჩაიარა დაუპიპინე ბებია შენს თქო. ომე! ომე, აი. ომე. აგო ბე! ოკეი ბე. მიდი. ეს სენ სენ ბუმ შაკალაკა. თაზო! This is Kinzi თაზო. ნახე სადაა დაამუღანა. აქ მე მიზეზს არა მიწერება. აუ რა როგორ ძმა? როგორ ხურდები გაქვს? აბა რა ვუქრ არა ახტი არა. იფართხალე აბა. ავხდე? ეი. ვინა? თაზო რე. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი უკვე სახლის გზაზე ვდგავართ, სადღაც 2 საათში ვიქნებით თბილისში. ეხა გავჩერდით, ბუნებას თავანი ჩავაბარეთ და რაღაცა ჩვენი ავტობუსი დგას. ბიჭო, სადაა? აი მანქანა მოიცა, აგერ. ხო და მოკლედ სადღაც 2-3 საათში, მაქსიმუმ 3 საათში ვიქნებით სახლში. მთლიანობაში მგონი კარგი გამოვიდა ყველაფერი, ვლოგი და რამე რუმე. ხო და თქვენ არ დაგავიწყდეთ დალაიქება და გაზიარება და კომენტარები და რამე რუმე. ხო და რავი, თუ კიდე რამე საინტერესო მომენტი იყო, აი ამის მერე ჩავსვავ და Oh! You are fucking bitch. Yeah. Yeah. როგორ იცი ინგლისური? შენ ყველა რა გინდა? ერთი წამი. I'm sorry, sorry. ვაჟა შაველა.